საერთოდ კაცმა რამდენი ენაც იცის, იმდენი ადამიანია. ეს ძველი სიბრძნეა და სიძველის მიუხედავად ხალხი მას დღემდე მისდევს. თუმცა ახლა მარტო სიბრძნის დევნა რა ვერენაა კაცო, თუ თავის დროზე თვითონ ენასაც არ გაგები. We do not have right to stand somebody above the law, Saakashvili or Akhalaya. Everyone is equal under the law. Today, the court hearings are public and transparent, with media coverage. Fact, the chairman of the Supreme Court is a brother of the leaders of the opposition party. მე რას ამბობს ნეტა? რას უნდა ნიშნავდეს? ღმერთმა დაწყებოს კაცო, შალვა ნათელაშვილიც ვერ გაიგებს ამნაირ ინგლისურს, არა და კაცო, ესენი არ გვეუბნებოდნენ. არიქა ჩვენ აგვირჩიეთ და ჩვენ უფრო კარგად მივიდეთ თქვენ საქმეს ევროპელ მეგობრებამდეო. ამიტომ კაცო, ვუსმენ ახლა და ჩემი საქმე იქ ნამდვილად არ არის. სერგო, შენი ხომ არ არის? არა, არც სერგოს იყო. რას ვიზამთ ახლა? მგონი ჩვენი კი არა, ეკასიც არ იყო, მაგრამ ხანდახან ახლა თავს ზემოთ ძალა რომ არ არის? აგაცო, მე ის უფრო მადარდიანებს, რომ ეკაზეა არჩევანი გაკეთებული. ანუ გესმით, გუნდი შეიკრიბა, მოусმინეს ერთმანეთის ინგლისურს და ეკა აირჩიეს. გესმით კარგად, რა საშინელებასაც გეუბნებით, კაცო? ეკამ ვიღაცებს აჯობა და შეიძლება ერთი თავითაც კი. ესა საფიქრო და შემაშფოთებელი, თორე ახლა მართლა ჩვენი საქმელის მიტანა კი არ მადარდებს მე. ბოლო-ბოლოს რაც გვაქვს საქმელი, ჩვენ სტანდულ სახეებზე გვაწერია და ეხლა ეკას რაც ახსოვს ისიც რომ დაამიწყდეს. მაინც ყველაფერს გავაგებინოთ ეს თვალსაჩინოებად იდეალურად გამოსაყენებელი ხალხი. მაგრამ ახლა თუ მაგის გარდა სხვა გამოსავალი არ არის, მაშინ ეკა რაღაცი გჭირდება ნეტა. ან ეს ევროსაბჭოში მიმოსვლის ხარჯები. აი გამაგებინა, თორემ მან გამოსვლიდან ახლა რამის გაგების იმედი კი დავკარგე ეგრევე. მეოთხე წამს.